Merhaba. Revaz İnanişvili. Razge ubneba am tserlis saheli da gvari. An raz gaxseneps. Albat gaxseneps mis natserebs, motkhrobebs, romlebits skolashi tsagikitkhavs gistavlia. Kidev raz. Me rodesats Revaz İnanişvilze mis shemokmedebase fikrs viçqeb. Nachsendeba fikrs viçqeb upro storad im usazghro siketeze, romelsats მის ნაწერებში პოულობ. Მხოლოდ ნაწერებიც რომ არ ვახსენოთ, დააკვირდი მის ფოტოს, ან მოძებნე სხვა ფოტოები, გადაათვალიერე, შეხედე მის თვალებს და ამოიკითხავ აი ამ უსაზღვრო სიკეთეს, რომელზეც ვერაფრით ვერ დახუჭავ თვალს. Რევაზ ინანიშვილს ასეთი რამ აქვს ნათქვამი: ჩემი ნაწერები ნამცეცებად გაბნეული სიკეთის ამოკენკვის ცდაო. Და მგონია, რომ თითოეულ მის მოთხრობაში, მის ჩანაწერში ჩვენ შეგვიძლია, რომ ეს სიკეთე ვიპოვოთ და როგორც მწერალი ამბობდა, ამოვკენკოთ. დღევანდელი მოთხრობაც, რომელიც უნდა განვიხილოთ, რომელზეც უნდა ვისაუბროთ, ამის საშუალებას ნამდვილად გვაძლევს. Და თუ როგორ შევძლებთ ამას, გაკვეთილი გვიჩვენებს, მაგრამ მე ამას მარტო ვერ მოვახერხებ. Ერთად უნდა ვიფიქროთ, დავუკვირდეთ ფრაზებს, წერლის სათქმელი ამოვიცნოთ და აი ასე ვიპოვოთ და ამოვკენკოთ ეს სიკეთე, რომელიც ძალიან, ძალიან გვჭირდება ცხოვრებაში. დაფაზე ხედავ იმ მოთხრობის სათაურს, დღევანდელი გაკვეთილის მთავარი მოთხრობისა, ლამაზი ცრემლები. შესაძლოა შენ ეს მოთხრობა უკვე შეისწავლე, ან ახლა პირველად გაიგე მის შესახებ. ამ მოთხრობის მთავარი პერსონაჟები არიან თინა, გია, მათი მცირეწლოვანი ქალიშვილი და კიდევ პაპა, რომელსაც მოგვიანებით გავიცნობთ. ახალგაზრდა ოჯახია და მოთხრობა იწყება ისე, რომ ნოემბერია, უკვე ცივა, ზამთარი მოახლოვდა და ოჯახი იწყებს ზრუნვას შეშაზე, რომ მოიპოვონ ეს შეშა, გათბნენ და ასე შემდეგ. თინა სთხოვს დახმარებას მამას და მამაც გაუფრთხილებლად, მოულოდნელად შეშით დასაჩუქრებს ოჯახს და დიდ სიხარულს მოუტანს. ხანდახან სულ ცოტაც კმარა სიხარულისთვის, აი ზამთრის, ცივი ზამთარი რომ გელოდება და სითბო გჭირდება, შეიძლება ასეთმა უნიშნელო რამემაც კი დიდი სიხარული მოგიტანოს. ახლა უკვე უნდა დავიწყოთ ფიქრი პერსონაჟებზე და თუ როგორ იქცევიან ისინი, რა არის მათი ქცევის მოტივი, რათა საბოლოოდ აი მოახერხოთ ის, რაც გითხარი, ვიპოვოთ ის სიკეთე და ამოვიცნოთ მწერლის მთავარი სათქმელი. შეშას ოჯახისთვის ხერხავს გია, მაგრამ ერთხელაც ის გაიგებს, რომ 20 დღით უნდა წავიდეს მივლინებაში და დარდობს, ფიქრობს იმაზე თავის მეუღლეს, მცირეწლოვან ქალიშვილს, როგორ დაეხმაროს, როდესაც ის ოჯახში არ იქნება, როგორ გათბებიან, როგორ მოამზადებენ შეშას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ის მიმართავს თავის მეუღლეს, აი დააკვირდი აქედან მივაქციოთ ყურადღება, როგორც გითხარი, თითოეულ სიტყვას, მათ დიალოგს, როგორი ურთიერთობა აქვთ ოჯახის წევრებს და ზოგადად რა ამ სახლში. ხვალ მივლინებაში მგზავნიან მთელი 20 დღით და არ ვიცი, როგორ წახვალთ იოლას უჩემოდ. ერთი პირობა თინაც შეფიქრიანდა: მერე სველი ხელები უკან გასწია, აკოცა გიას და ნახეთ რას ეტყვის ახლა თინა, ძალიან საინტერესოა. რჩება მარტო ქალიშვილთან ერთად და მას სჭირდება გვერდით მეუღლე, რომელიც დაეხმარება. და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ დროს დავფიქრდეთ ჩვენთვის ძვირფას ადამიანებს რას ვეუბნებით, ხომ? თითქოს ძალიან უმნიშვნელო ეპიზოდია ყოველდღიური ცხოვრების, მაგრამ ადამიანის ერთ სიტყვასაც კი მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და რას ეტყვის თინა?
შენ ჩვენი დარდი ნუგექნება მე მაგარი გოგო ვარო და ეს სიტყვებიც კი კმარა იმისთვის რომ გიაც გამხნევდეს იმედი მიეცეს და ზუსტად ასეა ნამდვილად მაგარი გოგოა თინა ნამდვილად ღირსეული და მასაც ისევე შეუძლია იტვირთოს ოჯახური პასუხისმგებლობები როგორც გიას შემდეგ გია იწყებს ზრუნვას, ცდილობს, რომ მოიპოვოს ფული. Საბოლოოდ ის ესხებს ამ ფულს რისთვის, რომ იპოვოს მხერხავი და მხერხავმა დახერხოს შეშა და მშვიდად ჰქონდეს გული, რომ ოჯახს არ სციოდეს ზამთრის ცივ დღეებსა თუ ღამეებში. Აი, აქაც არაჩვეულებრივი ეპიზოდია ეს, როგორ შეარჩევს მხერხავს. Gia მიდის და პოულობს მიმყუდროებულ ბერიკაცს. Ეს ეპითეტი ნამდვილად არ არის შემთხვევით გამოყენებული. Რევაზ ინანიშვილი თითოეულ სიტყვას ფაქიზად არჩევს და ამ თითოეულ სიტყვითაც სწორედ ამ სათქმელზე მიგვანიშნებს. Და ნახეთ გია რას ფიქრობს თავისთვის იქნებ როგორ უჭირს. Მაგას ხომ სხვა არ წაიყვანსო. Და ის ადამიანს არ არჩევს იმის მიხედვით, თქვა ახალგაზრდა თუ მოხუცია, მას სურს, რომ ერთგვარად მხარი დაუჭიროს, თანაუგრძნოს და საქმეც მისცეს, დაიხმაროს. მოელაპარაკება ბერიკაცს და წაიყვანს სახლში. Არ გეგონოს, რომ ის შინაარსი, მინიშნებები, რომლებსაც მე გაწვდი, ტექსტზე საკმარისი იყოს შენთვის, აუცილებლად უნდა წაიკითხო ეს პატარა მოთხრობა რამდენიმე გვერდიანი იმისთვის, რომ კარგად გაიასრო. Შემდეგ ყურადღება უნდა მიაქციო რას? ერთია, რომ გია წაიყვანს ოჯახში ბერიკაცს, მაგრამ მეორეა სადმე იყვანს. თავდაპირველად სარდაფისკენ კი არ გაუძღვება, სადაც შეშა, რომელიც უნდა დახერხოს ბერიკაცმა, მიიპატიჟებს ოჯახში. ესეც კი მეტყველებს იმაზე, თუ როგორი ღირსეული ადამიანია გია. შეიპატიჟებს ოჯახში, გააცნობს თავისი ოჯახის წევრებს და ისე თბილად დახვდება მისი მეუღლეც. Პირდაპირ სარდაფში არ ჩაუყვანია. ნახე, როგორი პაპა მოვიყვანე, თინაო. თინა გამოვიდა, იმასაც მოეწონა, ისეთი პაპა მოფერება მოგინდებაო. Და მოეფერა კიდეც. Სწორედ თითქოს ერთი შეხედვით უმნიშვნელო, მაგრამ სინამდვილეში ძალიან მნიშვნელოვანი. ასეთი დეტალები ალამაზებს ცხოვრებას და ადამიანების ნათქვამი სიტყვები, ქმედება, სწორედაც რომ გულს გვივსებს იმ სითბოთი და სიკეთით, რომელსაც გაკვეთილის დასაწყისში ვსაუბრობდი. Შემდეგ ბერიკაცს ისტუმრებენ და ის იწყებს თავის საქმეს, გიაც ემზადება და მიდის მივლინებაში. ასევე ძალიან ემოციური ეპიზოდია ის, როდესაც შესვენების დროს თინა მიიპატიჟებს სუფრასთან და მარტო არ დატოვებს ბერიკაც, თავადაც მიუჯდება და თავის ქალიშვილსაც დასვამს სუფრასთან. ესეც მიმანიშნებელია იმისა, თუ როგორ პატივს ცემს და ადამიანებს არ არჩევს, არ ახარისხებს. მისთვის ნებისმიერი ადამიანი არის პატივსაცემი. თინაც მიუჯდა მაგიდას. Თამუნიაც გვერდზე მოისვა, თვითონაც დალია, მოხუცაც დალევინა. Და ეს სცენა ძალიან საინტერესოდ არის დახატული და ნაჩვენები. Როგორც გითხარი, გია უკვე წავიდა მივლინებაში და საღამოხანს თინამ გადაუხადა შეპირებული 15 მანეთი, მაგრამ მოხდა ისე, რომ მოხუცმა ვერ მოასწრო შეშის დახერხვა და მოილაპარაკეს, რომ მეორე დღეს მივიდოდა და კვლავ დაეხმარებოდა. Იქ ასეთი მინიშნებაც არის, რომ ბერიკაცი თითქოს უკანიხებს, თითქოს არ უნდა რომ თანხა სრულად გამოართვას, მაგრამ თინა არ დაანებებს და ამ 15 მანეთს გაატანს და იმ საღამოს დაემშვიდობება. Საერთოდ, როდესაც ტექსტს ვკითხულობთ, ჩვენი გონება ემზადება იმისკენ, თუ რა მოხდება ფინალში. სიუჟეტის განვითარებასაც რომ დავაკვირდეთ, შეიკრა კვანძი, მოქმედება ამბავი ვითარდება,
ჩნდება კულმინაცია და მერე უნდა გაიხსნას კვანძი. აი ჩვენ სწორედ ამ ნაწილისკენ მივდივართ, მაგრამ როდესაც ვკითხულობთ ამ მოთხრობას და ვეცნობით პერსონაჟებს, როგორც უკვე აღვნიშნეთ, თითქოს გვაქვს მოლოდინი, რა შეიძლება მოხდეს, როგორ მოიქცევა მაგალითად თინა, გია, რადგანაც ისინი აი სრულიად უმნიშვნელო დიალოგშიც კი უდიდეს სითბოს და პატივისცემას ასხივებენ. მოხდება მოულოდნელი რამ, მეორე დღეს მოხუცი არ გამოჩნდება, გავა კიდევ ერთი კვირა და გია მივლინებიდან დაბრუნდება. თინა სწორედ ამას შეატყობინებს, რომ მოხუცი აღარ გამოჩენილა და გია იმედგაცრუებული, აი ძალიან მტკივნეული განცდა იმედგაცრუება. აი ასეთი ეპითეტი აქვს კიდევ გამოყენებული რევაზ ინანიშვილს, რაზე მიგვანიშნებს დაჯდა გია გამტკნარებული, თითქოს იმედი გაუცრუდა. და აი როდესაც ადამიანებს იმედი უცრუდებათ, იმ დროს ძალიან რთულია მართო ემოციები, მაგრამ გიას ღირსება აქაც კარგად ჩანს, თავიდან თითქოს გაუგებრად იღიმება, შემდეგ თინას კითხავს თუ რამდენი დახერხა, ნახევარი და ცოტა მეტი და ასეთ რამეს სთხოვს მეუღლეს. მაშ იცი რა ჩემო მაგარო გოგოვ, მოდი შვიდი მანეთის გულისთვის ნუ გავიმეტებთ კაცს, იქნებ რა მოუხდა, იქნებ რა შემთხვალ, კარგიო, გაეღიმა თინასაც. შეიძლება როცა წავიკითხოთ ეს ჩვეულებრივად მოგვეჩვენოს, მაგრამ ყოველდღიურ ცხოვრებაში საკმაოდ რთულია, როდესაც ვინმე გაგანაწყენებს, პირობას არ შეასრულებს, ან შეიძლება გაბრაზდე ამ დროს მართო ემოციები, მაგრამ ჩვენი ღირსება როდის ჩანს, ჩვენი ადამიანობა, როდესაც არაფერს არ ვიტყვით, არ მოვიმოქმედებთ იქამდე, ვიდრე საბოლოოდ არ გავარკვევთ ყველაფერს. და ეს მოთხრობას გვარწმუნებს იმაში, რომ გია სწორად მოიქცა, რადგანაც კიდევ რამდენიმე დღის შემდეგ ამეზოში გამოჩნდება პატარა ბიჭი ხერხით ხელში და კითხულობს ახალგაზრდა ოჯახს. ყველა მიხვდება, რომ ეს ბიჭი ეძებს გიას და თინას და ეს პატარა აღმოჩნდება ბერიკაცის შვილიშვილი. თურმე ბერიკაცი გარდაცვლილა და მან ანდერძად დაუტოვა შვილიშვილს, რომ მოეძებნა ოჯახი და პირობა შეესრულებინა, დაეხერხა შეშა და ასე ერთი მხრივ გაეხარებინა ისინი და მეორე მხრივ სიტყვა არ გაეტეხა. ცხადია, რომ ეს იწვევს თინასა და გიას აღფრთოვანებას და არა მარტო ამ პერსონაჟების, ჩვენი მკითხველისაც, რადგანაც ძალიან სასიამოვნოა, როდესაც აკვირდები, ეცნობი ადამიანებს, რომლებიც ასე პატივცემენ ერთმანეთს და ასე უფრთხილდებიან ნათქვამ სიტყვას. გია მაღლა ამობრუნდა, თინა შუა ოთახში დახვდა, გიამ ხელები კეფაზე შემოიწყო. აი ხომ ხედავ რა კარგია, კარგები რომ ვართო, თინამ გაუღიმა, თვალებში ლამაზი ცრემლები ედგა. ეს ბოლო წინადადება ხსნის სათაურს, მიგვანიშნებს სიმბოლურად იმაზე, რომ ლამაზი ცრემლი არის ძალიან ძვირფასი და ცრემლი მხოლოდ სევდის ნიშანი არ არის, ცრემლი სიხარულის ნიშანიცა. და კიდევ ფინალში უნდა მივაქციოთ ორ მთავარ რამეს ყურადღება. ერთი მხრივ რა მნიშვნელოვანია, რაზე გვაფიქრებს მწერალი, რომ არ დავწამოთ ცილი სხვებს, ბევრი ვიფიქროთ, ვიდრე გადაწყვეტილებას მივიღებთ, ვიდრე რაღაცას ვიტყვით. და მეორე მხრივ, რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანს მისცე მაგალითი და შეასრულო დაპირებული სიტყვა. აი ამ ბიჭისთვის ბაბუას ქცევა იქნებოდა სამაგალითო მთელი ცხოვრების განმავლობაში და კიდევ ერთხელ ვამბობ, არა მხოლოდ პერსონაჟებისთვის, ჩემთვის, ნებისმიერი მკითხველისთვის, შენთვის სწორედაც რომ დამაფიქრებელი უნდა იყოს ეს ტექსტი და იმ ფრაზას რომ მიუბრუნდეთ გაკვეთილის დასაწყისში, რომ თქვი რევაზ ინანიშვილი რას ამბობს, ჩემი ნაწერები ნამცეცებად გაბნეული სიკეთის ამოკენკვის ცდაო. და ეს მოთხრობა დამერწმუნები, რომ ამის საშუალებას ნამდვილად გვაძლევს. ახლა კი დადგა საშინაო დავალების დრო, როგორც გთხოვე, კიდევ ერთხელ წაიკითხე ტექსტი. შენ მოგიწევს პირადი გამოცდილების ამსახველი ესეს დაწერა. დავალების პირობა ასეთია, ყურადღებით მოისმინე და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესო ესეს დაწერ.
წაიკითხე რევაზ ინანიშვილის მოთხრობა ლამაზი ცრემლები. Ახლოს გაიცანი მთავარი პერსონაჟები: თინა, გია, მოხუცი პაპა. Დააკვირდი მათ ურთიერთობასა და ქცევას, გაანალიზე ტექსტი და ამის საფუძველზე დაწერე ესე. Შენი პირადი გამოცდილებიდან გაიხსენე და წერილობით გადმოეცი ამბავი, როდესაც ადამიანზე შექმნილი თავდაპირველი შთაბეჭდილება უკეთესობისკენ შეგეცვალა. Არ დაგავიწყდეს გამოკვეთო მიზეზი, რომელმაც გამოიწვია ეს ცვლილება. Შენი ნამუშევარი დაასაბუთე. გაითვალისწინე, ესე უნდა შედგებოდეს სამი ნაწილისგან: შესავალი, ძირითადი ნაწილი, დასკვნა. ნაშრომში წარმოდგენილი უნდა იყოს ამბის დასაწყისი, შუა ნაწილი, ასევე დასკვნა იმის შესახებ, თუ რა გასწავლა ამ გამოცდილებამ, რა მნიშვნელობა ჰქონდა მას შენთვის. წერისას გამოამჟღავნე ნასწავლი გრამატიკული საკითხებისა და ლექსიკის ცოდნა. Დიდი ინტერესით დაველოდები შენს დავალებას, რადგანაც დარწმუნებული ვარ, რომ შენი გამოცდილება, შენი მეხსიერება საინტერესო მოგონებებს ინახავს. Ვიდრე დაგემშვიდობები, გირჩევ, რომ მოძებნო ეროვნული არქივის აუდიო ჩანაწერები, იქ იპოვი ლამაზი ცრემლების აუდიო ვერსიას და გთხოვ, რომ მოისმინო ეს მოთხრობა. იური ფოფხაძე კითხულობს ტექსტს და ერთია, როდესაც თავად კითხულობ, მაგრამ მეორეა, როდესაც ისმენ. Კიდევ უფრო მეტრამეს აკვირდები. Ასევე არსებობს ერთი საინტერესო ჩანაწერი უცნობი ისტორიები რევაზ ინანიშვილის შესახებ. Იქ მისი ოჯახის წევრები, მეზობლები, მეგობრები იხსენებენ რევაზ ინანიშვილს, მათ შორის რეჟისორი მერაბ კოკოჩაშვილი. ისიც საინტერესოა, რომ მერაბ კოკოჩაშვილმა თავისი სადებიუტო ფილმი არდადეკებზე გადაიღო რევაზ ინანიშვილის სცენარის მიხედვით. Თუ ეს საკითხები დაგაინტერესებს, გონია, რომ ნამდვილად ისიამოვნებ. ჩვენი გაკვეთილი ამით დასრულდა. მომავალ გაკვეთილამდე.